ინოლი კუნა გამარჯობა. როგორ ჩანს ჩვენ უკვე ლაივში ვარ, მაგრამ როგორც ყოველთვის ცოტა ხანი დაველოდოთ, სანამ შემოგვერთდებიან ჩვენი მაყურებლები და მსმენელები. ეს დაველოდოთ. მე მოდი არ დავიზაროთ, წარუდგით ჩვენს მსმენელს, შევახსენოთ ჩვენი თავი და უკვე დავიწყოთ საუბარი, ხო? აუცილებლად. კი ბატონო, ნელ-ნელა გვერდება ჩვენი მაყურებელი. ნინო, მოდი მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს თავს. მე ვარ მაია ბაგრატიონი გრუზინსკი, განათლებით ფსიქოლოგი, ოკუპაციური თერაპევტი და ამ Facebook Live-ში ვერთვები როგორც ინკლუზიური განათლების კონსულტანტი. იმიტომ რომ ფიქრობ, მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო ინფორმაცია, რომელსაც გავუზიარებ ჩვენს მშობლებს. მოგესალმებით, მე ვარ ნინო მიქაია, მე ვარ მაკ ჯორჯიას ფსიქოლოგი, დღევანდელ დღეს მაიასთან ერთად გავუძღვები ამ ჩართვას. ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის ის საკითხები, რომელსაც დღეს განვიხილავთ. და რა თავარია, მე და შენ ვიქნებით მუდმივი დიალოგის რეჟიმში, აქ არ ვართ, რომ ერთი წამყვანია და ერთი კითხვებსაც და მეორე პასუხობს. ჩვენ უბრალოდ გვინდა, რომ როგორც პროფესიონალებმა მივაწოდოთ მშობლებს ამომწურავად ინფორმაცია ინკლუზიური განათლების შესახებ, იმიტომ რომ დამერწმუნები ალბათ ამ საკითხების ირგვლივ ძალიან ბევრი მითი არსებობს, ძალიან ბევრი არასწორი ინტერპრეტაცია, არა დამკვიდრებული სტერეოტიპული წარმოდგენები და შიშები, არა, რომელსაც ზოგს აქვს რეალური საფუძველი არსებობისა, რომელიც შემდეგ ასე თქვათ უსაფუძვლოდ ფორმირდება და მოდი მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ მშობლებს მივცეთ გარკვეული განმარტებები ინკლუზიური განათლების შესახებ და იმ საკითხების შესახებ, რომელიც ინკლუზიურ განათლებას უკავშირდება. დიახ, მაია, გეთანხმები და მოდი ჩვენს მაყურებელს ასევე მოვუწოდოთ, რომ აქტიურად ჩაერთონ კითხვების საშუალებით, რადგან ესე გაცილებით საინტერესო და წარიმართება ჩვენ შორის დიალოგი და შეგვეძლება ყველა ის საკითხი დავფაროთ, რაც შეიძლება იყოს აქტუალური და მიმდინარე. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული საკითხები, რომელსაც გვინდა დღეს შევეხოთ, მოვასწროთ ამ საკითხებზე ვისაუბროთ, ჩვენ ვართ საკმაოდ მოქნილები და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მაქსიმალურად ვუპასუხებთ მშობლების კითხვებს, პასუხს გავცემთ. კარგი, ნინო, მე რო ფიქრობდი, საიდან დაგვეწყო, ხო, როდესაც უნდა რაღაცნაირად მშობლებს კიდევ ერთხელ განვუმარტოთ, რა არის ინკლუზიური განათლება, ხო, და რა არის სპეციალური საგანმანათლებლო, რა იგულისხმება, როდესაც ვსაუბრობთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვის და მოსწავლის შესახებ, ხო? და სწორედ ვიფიქრე იქიდან, რომ დავიწყოთ თავიდან, როდესაც მშობელი არეგისტრირებს თავის შვილს საგანმანათლებლო სისტემაში, არა? და ჩვენ ვიცით, რომ დღეს განათლების სისტემას აქვს შესაძლებლობა, როდესაც იწყება რეგისტრაცია, მიუთითოს და მონიშნოს რეგისტრაციის ელექტრონულ სისტემაში, არის თუ არა ბავშვი მომავალი პირველ კლასელი, რომელიც სკოლაში შედის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე. და როგორც წესი, ჩვენ ვიცით, რომ შობოთა გარკვეული ნაწილი სწორედ ამ მონიშნას აკეთებს ხოლმე.
ეს ხშირად განპირობებულია იმით, რომ შობილმა იცის ამის შესახებ და იცის დადასტურებულად, იმიტომ რომ სკოლაში ჩარიცხვამდე შეიძლება ბავშვი ყავს უკვე ექიმების კონსულტაცია აქვს მიღებული და ფსიქოლოგების კონსულტაცია აქვს მიღებული და აქედან გამომდინარე არის დადასტურებული ეჭვი და ვარაუდი, ხო, რომ ბავშვს ექნება განათლების სისტემაში საგანმანათლებლო საჭიროება. ან შეიძლება ბავშვს აქვს ბახში სიარულის გამოცდილება, სადაც გაჩნდა პირველი ეჭვი საგანმანათლებლო საჭიროების შესახებ, შემდეგ უკვე ბახის ფსიქოლოგის თუ სხვა სპეციალისტების მონაწილეობით ეს ვარაუდი დადასტურდა და უკვე აი ამ განცდით, ამ დარწმუნებით მშობელი ნიშნავს ხოლმე, რომ ანუ ვრიცხავ სისტემაში ბავშვს, რომელსაც მოსწავლეს, რომელსაც აქვს საგანმანათლებლო საჭიროება. მაგრამ დამეთანხმები შენც და ალბათ ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც, რომ ხშირად გვაქვს შემთხვევები, როდესაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების იდენტიფიცირება არა მანამდე, ანუ სწავლის დაწყებამდე, არამედ სწავლის დაწყების შემდეგ ხდება. და ხშირად მშობლები საკმაოდ შეუმზადებლები არიან ხოლმე ამის მიმართ. და სწორედ ფიქრობ, რომ აი ამის თაობაზე მივაწოდოთ მშობლებს ინფორმაცია, რომ რა ხდება მაშინ, თუ კი სკოლაში ჩარიცხვის შემდეგ სკოლა, მასწავლებელი, იქ არსებული სპეციალისტები აღმოაჩენენ ხოლმე, რომ ბავშვს აქვს გარკვეული სირთულეები სწავლის პროცესში. აი ნინო, მოდი იქნება პირველ რიგში შენ განმარტო, რა შემთხვევები გახსენდება, როდესაც თქვათ მშობელს არ აქვს მონიშნული, არ ვარაუდობს საგანმანათლებლო საჭიროების არსებობას და აი სწავლის დაწყებიდან რამდენიმე ხანში თითქოს სკოლისთვის ეს გაცხადდება და მშობლისთვის კი მოულოდნელობას წარმოადგენს. მაია, დიახ, ვუპასუხებ შენ შეკითხვას. პირველი რაც შეიძლება გაგვახსენდეს ესეთ შემთხვევაში და პრაქტიკაში, რასაც ხშირად ხდებით, ხოლმე შენ აღნიშნე, რომ შესაძაც თქვა თვალსაჩინო არის გამოხატული საჭიროებები არის ბავშვის, მისი იდენტიფიცირება გარკვეულწილად ადრეულ საფეხურზე უკვე ხდება, მაგრამ შესაძაც სახეზე არ აგვაქვს თვალსაჩინოდ გამოხატული სირთულეები, ხომ? რომელიც შეიძლება მაგალითად პირველი ხვა რაც გამახსენდა, უკავშირდებოდა დასწავლას. სწავლასთან და სიძნელებს, ხო? ესეთ შემთხვევაში შესაძლოა ბავშვი ჩაირიცხოს ისე, რომ შობელს არ ქონდეს წინასწარ ამის შესახებ ინფორმაცია, არ იყოს მისი საჭიროებები, ვთქვათ, განსაზღვრული, იმიტომ რომ არ გამოვლენილა აქამდე, არ მომხვდარა ბავშვი ისეთ გარემოში, სადაც შესაძლებელი იყო, ვთქვათ, ამ მახასიათებლების წარმოჩენა. და ესეთ შემთხვევაში ნამდვილად ეს არის ის მაგალითი, როდესაც მიმდინარე პროცესში რომელიმე პირმა სკოლის პერსონალზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი, შესაძლოა გამოთქვას ვარაუდი ეჭვი, რომ აქ საქმე გვაქვს საგანმანათლებლო საჭიროებასთან. ასევე დავამატებ ძალიან მოკლედ, ეს შეიძლება იყოს ქცევასთან დაკავშირებული სირთულე, რომელიც იქამდე არ ვინდებოდა, მაგრამ სკოლის გარემოში ჩართვის შემდეგ ეს შეიძლება იყოს თქვა დაწყებითი კლასი, ან ბავშვმა სკოლა შეიცვალა და ადაპტაციასთან დაკავშირებული სირთულეებია და ამის ფონზე გარკვეული ქცევითი ან თუნდაც ემოციური სირთულეები გამოვლინდა, რაც ხელს უშლის ბავშვს სრულ ქართული სასწავლო პროცესში და მონაწილეობა მიიღოს ყველა ისე რომ ვთქვათ აქტივობაში და ის გახდეს თუნდაც ესე რომ ვთქვათ მიზეზი იმისა, რომ ეს ვთქვათ საფუძველი შობელთან კომუნიკაციის და მისი ინფორმირების. აბსოლუტურად გეთანხმები, მე გვინდა ძალიან ამოწურავად გავეცით ამ კითხვას პასუხი. ანუ გვაქვს მთელი რიგი მდგომარეობები, რომელიც სწავლასთან დაკავშირებული სირთულეები არ თვალსაჩინოვდება მანამ, სანამ რეალურად ბავშვი არ მოხდება სკოლის გარემოში, ხო, საკლასო ოთახში და არ მოუწევს აკადემიური აქტივობების შესრულება. და მართალია, ეს არის სპეციფიური სირთულეების სწავლის პროცესში, თქვა მეორე უკვე დისლექსიის სახით ცნობილი, ხო, როდესაც უკვე მშობელს აცნობენ ხოლმე
სირთულეებს. კი ბატონო, ამავდროულად ნინო, მოდი ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ არის შემთხვევები, როდესაც მშობელს შეიძლება ჰქონდეს სწავლის დაწყებამდე გარკვეული ეჭვი, არა? შეიძლება ეს არ იყოს ძალიან თვალსაჩინოდ გამოხატული, მაგრამ მშობელს მაინც ჰქონდეს ეჭვი, რომ ბავშვს შეიძლება გარკვეული სირთულეები ჰქონდეს სწავლის პროცესში. და დამეთანხმები ალბათ, ჩვენ გვინახავს ესეთი მშობლები, რომლებიც ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე თავს იკავებენ თვითონ განაცხადონ სკოლის ადმინისტრაციის ან მასწავლებლის წინაშე ამის შესახებ, არა, და ელოდებიან, ან იმედია აქვთ, რომ ეს სირთულეები არ იქნება იმდენად ღრმა, რომ ბავშვს შეუშალოს სწავლაში პროცესი, და რაღაცნაირად ანუ ამ ინფორმაციის საწყის ეტაპზე მიტანა არ ხდება სკოლისადმი. მაგრამ ჩვენ ამ დროს მაინც რასაკვირველია პირველ რიგში სასურველი იქნება და მოუწოდებთ მშობელს, რომ ნებისმიერი დარდი ვარაუდი, არა, რომელიც მათ აქვთ წინასწარ ბავშვის სასწავლო პროცესთან დაკავშირებით, რასაკვირველია, კარგი არის, რომ მათ ამის შესახებ თავიანთ დამრიგებელთან, მომავალ დამრიგებელთან ისაუბრონ და მიიღონ მეტი ინფორმაცია, თქვათ, ამის შესახებ. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ არიან მშობლები, რომლებიც ასე თქვათ, ამჯობინებენ თავად ამის შესახებ არ განაცხადონ და სწორედ დაელოდონ იმ შემთხვევებს, როდესაც თვითონ სკოლა აღმოაჩენს, მოახდენს სირთულეების იდენტიფიცირებას და თქვათ უკვე სკოლა დაიწყებს ამის შესახებ მშობელთან საუბარს. და ეს დამეთანხმება ალბათ, აი მუდმივი დებატები მიმდინარეობს ამის შესახებ, ხო, რომ მშობელმა უნდა განაცხადოს თუ მშობელმა არ უნდა განაცხადოს. ეს არის მშობლის უფლება ამის შესახებ არ განაცხადოს თუ მშობლის ვალდებულება არის ამის შესახებ განაცხადოს. და მე მგონი ეს არ მარტო საქართველოს განათლების სისტემაში, არამედ მთელ მსოფლიოში არის ეს მუდმივი დილემა, ანუ ამის შესახებ. და ფიქრობ, ყოველთვის იქნებიან ესეთი მშობლები, რომლებიც ისაუბრებენ ამის შესახებ, მაგრამ იქნება მშობლები, რომლებიც ამაზე საუბარს გადაავადებენ, ხო? თუმცა ალბათ, რა ვიცი, შენი რეკომენდაციაც რო გითხრა, რა იქნებოდა, ვთქვათ, სასურველი ამ შემთხვევაში. კი ბატონო, მაია, ნამდვილად დაგეთანხმები, პრაქტიკაში ხშირად ხვდებით მსგავს შემთხვევებს და როგორც ჩვენ აღნიშნე, ორივე მხარეს თავისი, ესე რომ ვთქვათ, არგუმენტები აქვს, ხო? აქეთ გას სპეციალისტების ჯგუფი და თქვათ სკოლის ადმინისტრაცია პერსონალი, რომლებიც ზუსტად რომ გამიმარტავენ, რატომ არის მნიშვნელოვანი და ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რატომ არის მათთვის მნიშვნელოვანი, რომ წინასწარ გქონდეთ ინფორმაცია ბავშვის თქვათ საჭიროებების შესახებ, თუმცა მეორე მხრივ ყავს მშობელი, რომელსაც თავისი თქვათ გარკვეული მოსაზრებები და არგუმენტები აქვს, რატომ არ სურს ამ ინფორმაციის გაჟღერება, რაც დამეთანხმების სხვადასხვა მიზეზის გამო შეიძლება იყოს, ხა, ჩამოყალიბებული და ეს შეიძლება უკავშირდებოდეს თუნდაც იმას, რომ მაგალითად კონდეს ისეთ არასასიამოვნო გამოცდილება ინფორმაციის ზიარებასთან დაკავშირებით, თქვათ, განათლების უფრო ადრეულ საფეხურზე, რამაც რამოახდინა, რომ არასწორი მოლოდინების ჩამოყალიბება მოხდა ბავშვის მიმართ და სრულიადაც არ აღმოჩნდა ხელშემწყობი, მოდი ვთქვათ, ბავშვის განვითარებისთვის და მშობლის მხარდაჭერისთვის. შესაბამისად, გარკვეულწილად შეგვიძლია მშობლის პოზიციაც რაღაცა ამხრივად შევხედოთ, ხო, მათ პოზიციას. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ალბათ ძირითადი რეკომენდაცია და პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დღევანდელი ჩართვის მიზანიც ეს არის, რომ ისევ და ისევ ვისაუბროთ იმ სარგებელზე, რაც შეიძლება მოყვეს მშობლის მიერ ამ ინფორმაციის გაზიარებას, ხო? მე ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ მშობლების ინფორმირება, რატომ შეიძლება იყოს ეს ხელშემწყობი პირველ რიგში ბავშვის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ რაზე, რომ რა არის ბავშვისთვის უპირატესი ინტერესი, ხო? მისი განვითარებისთვის, მისი განათლებისთვის, შესაბამისად ამ კუთხიდან უნდა შეხედოს მშობელმაც, ვთქვათ, ამ საკითხს და ეცადოს, რომ თუნდაც ეს გამოცდილებები გადააფასოს, თავისი შეხედულებები გადააფასოს. ეს არის ძირითადი რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ ახლა გავშლით. კი ბატონო, პარალელურად და ისიც უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ მშობელი შეიძლება ვთქვათ ესე პროაქტიულად ამის შესახებ არ საუბრობდეს, ჩვენ განათლების სპეციალისტები მეორე მხრივ სკოლას ყოველთვის ბავალებთ ხოლმე, რომ ძალიან ყურადღებით იყო
იყვნენ ყოველი მოსწავლის მიმართ და არ გამოეპაროს არც ერთი თავისი მოსწავლის სირთულეების სასწავლო პროცესში, არა? და ამ სირთულეების აღმოჩენისთანავე ესაუბროს და აცნობოს ამის შესახებ მშობელს, ხო? ანუ სინამდვილეში რა არის მიდგომა, რომ რომც მშობლის მხრიდან არ მოხდეს ამის გაცხადება სინამდვილეში, მეორე მხრივ ჩვენ მოლოდინი გვაქვს უკვე სასწავლო სივრციდან, რომ მათ არ გამოეპაროთ სირთულეები და მათ დაიწყონ მშობლებთან ამის შესახებ საუბარი. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში სირთულეების იდენტიფიცირების შემთხვევაში არაფერს კარგს არ მოგვიტანს სირთულეების შენიღვა, სირთულეების იგნორირება, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია მათზე რეაგირება, არა? და უპირველესი რეაგირება რასაკვირველია, არის უკვე მშობელთან საუბარი. ი კომუნიკაცია აქტიური და აი რაზეც წეღან ვისაუბრე და შენ განაგრძე ამ შესახებ საუბარო, ზუსტად მისთვის ჩვენება იმისა, თუ რა შეიძლება, რატომ შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ამ პროცესის დაწყება. რატომ არის ეს უპირატესი, ესე რომ ვთქვათ, ბავშვისთვის და თავად რა თქმა უნდა მშობლისთვისაც, ხა? ეს ღია კომუნიკაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად. ნამდვილად, ხო? და არა მარტო ინფორმირება ინფორმირების მიზნით, ხო, რომ თქვენ შვილს უჭირ სასწავლო პროცესი, ან თქვენი შვილი ჩამორჩება სასწავლო პროცესს, არამედ პირველ რიგში გარკვევა იმაში, თუ რა შეიძლება იყოს მიზეზი, რომ ბავშვი სწავლის ესეთ თავისებურებებს ავლენს, არა? ანუ ამის გაანალიზება და რაც მთავარია, ალბათ მშობლისგან ნებართვის აღება, რომ კიდევ უფრო სიღრმისეულად მოხდეს საკითხში გარკვევა, ხო? და თუ კი ვთქვათ, მასწავლებელი საჭიროდ ჩათვლის უკვე მშობელთან საუბრის შემდეგ, ბავშვის გადამისამართება იმისათვის, რომ მოხდეს მისი სიღრმისეული შეფასება. მაგრამ მოდი აქვე ხაზი გავუსვათ იმას, რომ ამ ეტაპზე არამც და არამც არ უნდა მოხდეს უკვე სახელდება, რომ ბავშვს აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, არა? ეს მხოლოდ და მხოლოდ ის ეტაპია, როდესაც ჩვენ უბრალოდ ვართ ყურადღების ბავშვის მიმართ, ვახდენთ სირთულეების იდენტიფიცირებას და შობელთან ერთად გეგმავთ თუ როგორი ნაბიჯები გადავდგათ, არა? გავერკვეთ ამ სირთულეების მიზეზში და ნახოთ, რომ თუ კი სირთულეები მართლაც არ გვეჩვენება, არსებობს რეალურად საკმაოდ ღრმა არის მოცემული, უკვე ამის შემდეგ დავიწყოთ თქვათ სხვა ღონისძიებების გატარება და შედეგად შეიძლება დადგეს თუნდაც ის საჭიროება, რომ მოხდეს ბავშვის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლედ იდენტიფიცირება, რომ შემდეგ კიდევ უფრო შემდგომი სხვა მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგას. მაგრამ ეს ის ეტაპია, როდესაც ჩვენ ჯერ ბავშვს არ ვარქმევთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლედ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მაია, ვფიქრობ ახლა შენ რაზეც საუბრობდი და ზუსტად აქაც შეიძლება იყოს სირთული, აი გააჩნია როგორ მოხდება მშობელთან, რა ფორმით მოხდება მშობელთან კომუნიკაცია და ამ საჭიროებების გაჟღერება, ხო? ძალიან სიფრთხილით და ფაქიზად უნდა მოხდეს და ზუსტადაც რა არ უნდა მოხდეს სახელდება, ვთქვათ, კონკრეტული მდგომარეობის ვინაიდან. ცხადი ამ ეტაპზე სკოლის წარმომადგენელს შესაძლოა არ ქონდეს ხო ესეთი სრული ინფორმაცია და ის ვერ მოახდენს ესე რომ ვთქვათ იდენტიფიცირებას და განსაზღვრავს რა მდგომარეობა, ამიტომაც უნდა მოხდეს დასახელება, მაგრამ ვთქვათ შეფასების კონკრეტული რაღაცა მდგომარეობის დასმის გარეშე, ხო, განსაზღვრაში. კი ბატონო, და რა თქმა მშობლების რო საქმის კურსში იყვნენ, მაგალითად თუ კი ერთი მასწავლებელი აღმოჩენს ხოლმე, ხო, რომ მის საგანში, მის გაკვეთილზე ავლენს ბავშვი გარკვეულ სირთულეებს სწავლის პროცესში, ჩვენ ყოველთვის მასწავლებლებს ვურჩევთ ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, დაეკითხონ თავიანთ კოლეგებს, არა? გარკვიონ რა ხდება სხვა მასწავლებლებთან, სხვა გაკვეთილებზე, სხვა საგნებთან მიმართებაში, არა? იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ სინამდვილეში მასწავლებელმა უნდა მოახდინოს თავის სასწავლო პროცესზე რეფლექსია, რა, თავის პედაგოგიური სტრატეგიები და აქტივობები უნდა შეცვალოს, არა? და თუნდაც ამ
შემთხვევაში უნდა იყოს მასწავლებელი ფრთხილად, არა რომ თუნდაც თანამშრომელთან მივა და განაცხადებს რომ ბავშვს აქვს სირთულეები სწავლის პროცესში, არა, მან უნდა გარკვეულ გზა გაიაროს, როდესაც კონსულტაციას გაივლის თავის კოლეგებთან, ნახავს რა ხდება იქ მიმდინარე სასწავლო პროცესებში, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს რომ ბავშვს კი არა აქვს სასწავლო პროცესთან სირთულეები, არამედ სწავლების პროცესთან გვაქვს ჩვენ სირთულეები, არა, და ამიტომ სანამ ეგრეთ წოდებული ესეთი ესე ვიძახი ხოლმე ცუდი ამბის მიმტანი იქნება მასწავლებელი შობლის წინაშე, რა ძალიან მტკივნეულია, რა ძალიან გამოწვევები ცავსი არის და ძალიან გამბედაობა არის საჭირო, რომ შობლს ეს ინფორმაცია გაუზიარო. ასე თქვა, ჩვენ ყოველთვის მასწავლებლებს ვეუბნებით, რომ მოახდინო საკუთარ სასწავლო პროცესზე რეფლექსია და თუ კი ამის მერეც ექნებათ განცდა, რომ არა აქვს და გვაქვს სახეზე გარკვეული სირთულეები, აი მერე უკვე მიმართოთ მშობელს, რომ ვთქვათ, მშობლის ასე ვთქვათ შეშინებაც და შეშფოთებაც ყველა არ მოხდეს და გადამოწმებული ვარაუდი გვქონდეს. და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვა მასწავლებლებმაც დაგვიდასტურონ, რომ აი ჩვენს გაკვეთილებზეც არის გარკვეული სირთულეები და ჩვენ საგნებშიც არც ამ შემთხვევაში არ აქვს მასწავლებელს მოახდინო სახელდება, რომ ეს კონკრეტული მოსწავლე არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების, ხო? და აი ახლა უკვე სიტყვას შენ გადმოგცემ, რომ ცოტა ისაუბრო, აი რა რგოლი არის, ვინც აი ამ სტატუსს განსაზღვრავს განათლების. დიახ, განვაგრძოთ ამაზე საუბარი. როგორც აღნიშნეთ, სიღრმისეული შეფასება უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ დადასტურდეს ან უარყოფილ იქნას მოსწავლეს აქვს თუ არა საგანმანათლებლო საჭირება. არსებობს მულტიდისციპლინური გუნდი, რომლის ფუნქციასაც ზუსტად წარმოადგენს მსგავსი სიღრმისეული, ესე რომ ვთქვათ, შეფასების განხორციელება და ძალიან ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მასწავლებელმა რა უნდა გააკეთოს ამისათვის და ეხლა უნდა განს ასე ვთქვათ, ამ გუნდის რაღაც ესე ვთქვათ ფუნქცია და მნიშვნელობა. მოდი ესეც ვთქვათ, ხა, ეს მნიშვნელოვანი როლი და ზუსტად მათ აქვთ ეს პრეროგატივა, მოდი ამ იყენებ, რომ განსაზღვრონ და დაადასტურონ სახეზე არის თუ არა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება. და ეს შეფასება ცხადია მოიცავს სხვადასხვა ასპექტების შეფასებას, განვითარების საგანმანათლებლო ესე რომ ვთქვათ კომპონენტების და ამის საფუძველზე ხდება ხოლმე ამ გადაწყვეტილების მიღება. და რასაკვირველია, ჩვენ გუნდს ვერ მიმართავთ, თუ კი არ გვაქვს მშობლისგან. აი ეს დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, დიახ, ნამდვილად. და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მშობელს ავუხსნათ, თუ რატომ ხდება ბავშვის გადამისამართება შეფასებისთვის და რატომ გვინდა ჩვენ საერთოდ რომ ბავშვს დავუდგინოთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების სტატუსი, ხო? იმიტომ რომ მშობლებს საკმაოდ ხშირად აქვთ ხოლმე ნეგატივიზმი აი ამ სტატუსის მიმართ, არა? და ყოველთვის ასე ვთქვათ, მე მესმის მშობლების, იმიტომ რომ ხშირად არიან მშობლები დაღლილები იმით, რომ მათ უკვე ერთხელ მოისმინეს, რომ ბავშვს ექიმმა მაგალითად გარკვეული დიაგნოზი დაუსვა, ხო, ადრეულ ასაკში. მე შეიძლება გამოხდა ხანი და უკვე ჯანდაცვის სისტემაში ბავშვს დაუდგინდა შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი. და აი ახლა უკვე განათლების სისტემა კიდე ვითხოვს უკვე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების სტატუსის განსაზღვრას და ხშირად მშობლებს აშინებთ და არ ესმით, რა საჭიროა ამდენი სტატუსის მიღება, არა? და ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ამ დროს, რომ შობელს მიმაწოდებს ძალიან ზუსტი ინფორმაცია, რატომ ხდება ამ სტატუსის განსაზღვრა. და რომ ეს არანაირ ასე ვთქვათ, უბრალოდ ჯარლიხს არ გულისხმობს, ხო? და ამის მიმართ აქვთ ხოლმე მშობლებს შიში, არამედ ეს მხოლოდ ხდება იმისთვის, რომ მოხდეს
ბავშვის იდენტიფიცირება იმისთვის, რომ მას მივაწოდოთ ყველა ის სერვისი და ყველა ის მხარდაჭერა, რაც ბავშვს ჭირდება სწავლის პროცესში, არა? რომ ეს ამის სტატუსის განსაზღვრა მხოლოდ ხდება განათლების სისტემისთვის, რომ მან დაინახოს, რამდენი ბავშვი ყავს მას განათლების სისტემაში ჩარიცხული, რომლებსაც ჭირდებათ იმაზე მეტი ხარდაჭერა, ვიდრე სტანდარტულად სისტემა უზრუნველყოფს ხოლმე, არა? და ეს მხოლოდ ამისთვის არის, რომ განათლების სამინისტროს რო დავანახოთ, რომ აი, ჩემ სისტემაში არსებობს მოსწავლე, რომელსაც იმაზე მეტი რამ ჭირდება, ან იმაზე განსხვავებული რამ ჭირდება, ვიდრე სტანდარტულად ჩვენ გვაქვს დაგეგმილი. და იმატება, აი, რკო უფრო სპეციფიკურად კიდევ რა სახის მხარდაჭერა ჭირდება, ხომ? იმაზე მხარდაჭერა ჭირდება ეს განისაზღვრება და კონკრეტული ბავშვის საჭიროებებიდან გამომდინარე, კიდევ უფრო დეტალურად ხდება იმის განსაზღვრა, რა სახის მომსახურების, მხარდამჭერი მომსახურების არსებობა არის ამ კონკრეტული ბავშვისთვის საჭირო. კი ბატონო, აი და ნინო, ეხლა სწორედ ალბათ შენ შეხედავ, ჩვენ შემოგვივიდა სწორედ შეკითხვა ან მოსაზრება, ხო, რომ ხშირად მშობლების საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის სტატუსის მინიჭების გამო იკავებენ თავს. ხო და უნდათ რომ არ აღიარონ და ამის გამო არ თავენ ინკლუზიურ განათლებაში, ხო? ანუ სინამდვილეში აშინებს სტატუსის არსებობა. ანუ სტატუსის არსებობა ამ თვალსაზრისით არაფერს არ ცვლის. პირიქით, მას მოაქვს მეტი სიკეთე ბავშვისთვის, იმიტომ რომ ბავშვი ხდება უფლებამოსილი მიიღოს უფრო მეტი რამ, ვიდრე ეს არის სტანდარტულად განსაზღვრული. და ეს რა არის უფრო მეტი რამ? ეს შეიძლება იყოს ინდივიდუალური მიდგომა არა სასწავლო პროცესში. ეს შეიძლება იყოს მოქნილი სასწავლო პროცესი ბავშვისთვის, არა? მოქნილი განრიგი. შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს დამატებითი მომსახურებები სპეცმასწავლებლის ან მაგალითად მოსწავლის ინდივიდუალური ასისტენტის სახით. ანუ სინამდვილეში სტატუსს მოაქვს ბავშვისთვის სიკეთეები, რაც ეხმარება მას სასწავლო პროცესში მონაწილეობის დროს. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს რეთ მშობელს ავხსნათ და არა უბრალოდ უთხრათ, რომ თქვენი შვილი საგანმანათლებლო საჭიროების სტატუსის მქონია და ამიტომ უნდა ჩავთოთ ინკლუზიურ განათლებაში. აი ეს ფორმულირებაც აბნევთ ხოლმე ნინო დამეთანხმები მშობლებს, რომ ბავშვი უნდა ჩავთოთ ინკლუზიურ განათლებაში, იმიტომ რომ ბავშვი იმ თარიღზე არის ჩართული განათლების პროცესში, ხო? მაშინ ნამდვილად ჩვენ ამ სტატუსის მინიჭებით კიდევ უფრო ფსურს, რომ მეტ ჩართულობას მივაღწიოთ სასწავლო პროცესში. სულ ეს არის, თორე არანაირ ცალკე საგანმანათლებლო პროცესებში ჩვენ ბავშვს არ თავთ. პირიქით, მისთვის განსაზღვრულ, არა თანატოლებთან მიმდინარე სასწავლო პროცესში უკეთესი ჩართულობისთვის გვინდა სწორედ სტატუსის მინიჭება და მხოლოდ ამ მხოლოდ სტატუსის მინიჭება იმისთვის, რომ განათლების სამინისტრომ დაინახოს ბავშვი, დაინახოს მისი საჭიროება და ასე ვთქვათ, მიიღოს რესურსები ბავშვის დასახმარებლად. დიახ, ნამდვილად, მაია, დაგეთანხმები, რომ შესაძლო ფორმულირება იწევდეს აი ამ წინასწარ თქვათ განწყობას მშობლის, რომ ეს ჩართვა ნიშნავს, რომ რაღაცა განსხვავებულ თქვათ პროგრამაში უხეშად რო თქვათ ხდება ბავშვის ჩართვა, რამაც შეიძლება ის გამოარჩიოს სხვებისგან, ამან გამოიწვიოს გარკვეული დამოკიდებულებების ჩამოყალიბება, შესაძლოა ნამდვილად ეს იყოს ერთგვარი მიზეზი იმისა, რომ მშობლები თავს იკავებენ, თუმცა შეიძლება ისაუბრეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რეალურად იდენტიფიცირება ხელს უწყობს, რომ მაქსიმალურად მივუახლოვოთ ყველა იმ პროცესში და ჩავთოთ ყველა იმ პროცესში, რაშიც მისი თანატოლებიანი არის ჩართული, იქნება ეს სკოლის ფორმალური თუ არაფორმალური აქტივობები. ხო, ეს არის ცენტრად გეთანხმები. და ნინო, აქვე მოდი ერთ საკითხს გავუსვათ ხალხი, რომ ხშირად, იმიტომ რომ ბავშვი აქვს ხოლმე სხვადასხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული თავისებურებები, ხო? ხშირად
ძირითად ხდება ხოლმე გაიგივება, რომ რახან არის ჯანმრთელობის ეს თავისებურება, აუცილებლად ბავშვს ეკუთვნის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის სტატუსი, არა? და ჩვენ მოდი ხაზგასმით ვთქვათ, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების სტატუსი ბავშვს ენიჭება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მას აქვს განსაკუთრებული სირთულეები სწავლის პროცესში. და თუ კი სირთულეები სწავლის პროცესში არ არის, რაც არ უნდა მას სამედიცინო დიაგნოზი ჰქონდეს, ან ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სირთულეები, ჩვენ მას სტატუს არ ვანიჭებთ. არა? თუ კი, ესე იგი, მას არ ჭირდება განსაკუთრებული მხარდაჭერა სწავლის პროცესში. სწავლის პროცესში, ნამდვილად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და ძალიან კარგია, რომ შენ ამას ხაზი გაუსვი. შობლების მნიშვნელოვანი არის ამის ცოდნა. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვნახოთ ჩვენს სივრცეში ბავშვი, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს ცერებრული დამბლის დიაგნოზი, არა, მაგრამ თუ კი მას არ ექმნება სირთულეების სწავლის პროცესში, არა, და მას არ სჭირდება იმაზე მეტი მხარდაჭერა, ვიდრე სხვა მოსწავლეებს, ჩვენ მას სტატუს არ მივანიჭებთ. მაგრამ რა წამს მოსწავლეს შეექმნება სირთულეები და მას დასჭირდება მეტი მხარდაჭერა, არა? მაშინ კი ბატონო, პირველ რიგში მოხდება სტატუსის მინიჭება და შემდეგ უკვე მოხდება მისთვის ამ მხარდაჭერის მიწოდება. და სწორედ აი მე ვიხსენებ ხოლმე შემთხვევას, როდესაც ცერებრული დამბლის მქონე მოსწავლე ერთ-ერთი ჰემიპარეზით, ხო, მას ჰქონდა მარცხენა ხელის ცუდი ფუნქცია. 6 წლის განმავლობაში, ანუ მე-6 კლასამდე, მიუხედავად ამ დიაგნოზისა და მდგომარეობისა, აბსოლუტური სირთულეების გარეშე იყო სასწავლო პროცესში ჩართული. მაგრამ არც არანაირი სტატუსი არ ჰქონდა მინიჭებული. მაგრამ რა წამს შეიცვალა მისი საგნობრივი პროგრამა და მან დაიწყო ქიმიის სწავლა, იქ უკვე მას შეექმნა სირთულეების სწავლის პროცესში. და მას დაჭირდა დამატებითი მხარდაჭერა ქიმიის ლაბორატორიაში. იმიტომ რომ ის თავისი ხელის ფუნქციის გამო უკვე ვერ ერთვებოდა აქტივობებში როგორც ხვები. აი ამ შემთხვევაში უკვე სკოლამ სამართლიანად დააყენა საგანმანათლებლო საჭიროების განსაზღვრის საჭიროება მიმართა მშობელს იმისთვის, რომ მას ჰქონოდა მეტი მხარდაჭერა ქიმიის გაკვეთილზე. ხო, ანუ აი ესეთი ლოგიკაა, კი მაგალითია, რომ სტატუსი დიახაც არ მივანიჭეთ მე-6 კლასამდე, მაგრამ რა წამს დაგვიდგა სირთულეების სწავლის პროცესში, მივანიჭეთ, იმიტომ რომ ის რო ჩვენ სტანდარტულად მიმდინარე ქიმიის გაკვეთილზე ჩაგვერთო, არა, ის წარუმატებელი იქნებოდა. ის ლაბორატორიულ ცდებში ვერ მიიღებდა მონაწილეობას, მაგრამ სტატუსის მინიჭების შემდეგ ჩვენ ის გავხადეთ უფლებამოსილი, გარკვეული სასწავლო აქტივობები ისე არ შეესრულებინა, როგორც მის თანახმას. და მაია, ის კარგი მაგალითია ძალიან იმაზე ყურადღების გასამახვილებლად, რომ თუ კი ბავშვისთვის ხდება მინიჭება, ხო, სპეციალური საგანმანათლებლო, ანუ აი ამ სტატუსის განსაზღვრა, ესე რომ ვთქვათ, არ არის აუცილებელი, რომ ყველა სწავლების ყველა კომპონენტთან მიმართებაში, ყველა სტატუსში, ყველა პროცესთან მიმართებაში საჭიროებდეს ინდივიდუალურ მეტად სიღრმისეულ მხარდაჭერას. ეს შეიძლება იყოს ვთქვათ ერთი კომპონენტი, ერთი კონკრეტული საგანი, როგორც ჩვენ ახლა მაგალითად აი ამ კონკრეტული მასწავლის განხილე და ესეც ამის ცოდნაც მნიშვნელოვანი არის მშობლებისთვის. ხო, იმიტომ ეს გულისხმობს ძალიან ფაქის და სიღრმისეულ ანალიზს თვითონ ჯერ მასწავლებლის მიერ აი ამ პროცესების და მეორე უკვე მშობელთან საუბარს ამის შესახებ. და აი ნელ-ნელა სწორედ ნინო ჩვენ მეუახლოვდით იმ საკითხებს, რომ სტატუსის მინიჭებას შემდეგ მოყვება ცვლილებები ბავშვისთვის, ხო, ანუ სტანდარტულად განსაზღვრული სასწავლო პროცესისგან ცვლილება. და ხშირად აი ერთ-ერთი ცვლილება არის ხოლმე აი აკომოდაციები, ანუ რაზეც ახლა ვახსენე, ხო, რომ ბავშვისთვის მაგალითად იმ ქიმიის გაკვეთილზე შეიცვალა სასწავლო აქტივობებში ჩართულობის ფორმა. ამ შემთხვევაში სტატუსის მინიჭების შემდეგ ბავშვისთვის განისაზღვრება ინდივიდუალური სასწავლო გეგმის აუცილებლობა, არა? და ესეც ხდება, იმიტომ რომ ბავშვს სტანდარტული მოთხოვნები არ წავუყენოთ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ თუ ბავშვს ისევ წავუყენებთ ეროვნული სასწავლო გეგმით განსაზღვრულ მოთხოვნებს, წარუმატებლობა ექნება ადგილი, იმიტომ რომ ბავშვი ვერ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, არა, და
აქედან გამომდინარე სტატუსის მიღების შემდეგ ჩვენ ისევ და ისევ ხვდით ბავშვს უფლება მოსილს უკვე ინდივიდუალური სასწავლო გეგმის ფარგლებში მიიღოს განათლება და არა ეროვნული სასწავლო გეგმის ფარგლებში. და ესეთ შემთხვევაში გავძენ უბრალოდ ძალიან მოკლედ, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს როგორც თავად ბავშვის, ასევე მშობლის დემოტივაციაც, ხო? ესე განხორციელდა პროცესი, თუ კი არაფერი არ შეიცვალა და კვლავ სტანდარტულად ვითხოვ და ზუსტად იგივე მოთხოვნებს უყენებ, რასაც სხვა ესე რომ ვთქვათ მოსწავლეებს და ამის გამო შესაძლოა მშობლს გარკვეულწილად ჩამოყალიბდეს მოკიდებულება, ხო? პროცესის მიმართ, რაც არასასურველია ნამდვილად. და მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომ ხშირად სწორედ საგანმანათლებლო საჭიროების დადასტურების შემდეგ მეორე ნათელი ხდება, რომ ბავშვი ჭირდება უფრო მეტი სპეციალისტის ჩართულობა, ვიდრე სტანდარტულად არის განსაზღვრული. და სტანდარტულად ჩვენ ვიცით, რომ ძირთადად ბავშვებისთვის განსაზღვრული არიან დამბრიგებელი და საგნის მასწავლებლები სკოლაში და დიახ, ხშირად სტატუსის მინიჭებასთან ერთად უკვე ჩვენ ბავშვს ვაწვდით სპეციალური მასწავლებლის სერვის ან მოსწავლის ინდივიდუალური ასისტენტის სერვის. აი მოდი ახლა თითქოს შენ გადმოგცემ, რომ აი განვუმარტოთ მშობლებს სპეციალური მასწავლებლის როლის შესახებ და ასისტენტის როლის შესახებ. კი ბატონო, მოკლედ დავეცდები რომ მაქსიმალურად ლაკონურად, მაგრამ გასაგებად ჩამოვაყალიბო, თქვათ, რა ძირითადი განსხვავებები არის ამ ორ მხარდამჭერ გოლს შორის, რადგანაც მშობლებს უბრალოდ რომ ძალიან ნათელი და რეალისტური მოლოდინები ქონდეთ თითოეული სპეციალისტის მიმართ. როდესაც საუბრობთ სპეციალურ მასწავლებელზე, საუბრობთ რომ ეს ადამიანი კოორდინირებას, ესე რომ ვთქვათ, უწევს ზოგადად სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების სწავლების პროცესს, კონსულტირებას უწევს საგნის მასწავლებლებს, ჩართული არის ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შედგენის და მონიტორინგის პროცესში. რა თქმა უნდა, ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე, რიგ შემთხვევებში შესაძლოა ინდივიდუალური მხარდაჭერის გაწევის საჭიროებაც იდგეს და ამას უზრუნველყოფდეს სპეციალური მასწავლებელი. მაშინ, როდესაც საუბრობ ინდივიდუალურ ასისტენტზე, პირველ რიგში ძალიან კაფეოდ მინდა განსაზღვრო, რომ ინდივიდუალური ასისტენტის მომსახურება არის ძალიან სპეციფიკური საგანმანათლებლო მომსახურება, რომელიც შედარებით მცირერიცხოვანი მოსწავლეებისთვის არის განკუთვნილი, მაია დამეთანხმები, ვინაიდან წინაპირობა ესე რომ ვთქვა და საფუძველი იმისა რომ მოსწავლე მიიღოს აღნიშნული სერვისი მდგომარეობს შემდეგში რომ მოსწავლეს უნდა ქონდეს გამოხატული საჭიროება ზრუნვასთან დაკავშირებული, ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული, ქცევასთან დაკავშირებული, რის გამოც აი მას სჭირდება ინტენსიური მხარდაჭერა ინდივიდუალური, რის გარეშეც ის ვერ იქნება სრულად ჩართული პროცესებში. და აქ იგული ის დავამატებდი, რომ ამის საჭიროება დგება, როდესაც მასწავლებლის და სპეცმასწავლებლის სერვისი არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი. დიახ, ნამდვილად ეგ არის ასევე აუცილებელი, ესე რომ ვთქვათ, დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა, ესე რომ ვთქვათ, ხო, და საფუძველი ამ მომსახურების, ესე რომ ვთქვათ, მიღებისა. და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შობლს ჰქონდეს სწორი წარმოდგენა ინდივიდუალური ასისტენტის მომსახურების შესახებ და მაგალითად არ ჩათვალოს, რომ თუ კი ბავშვს დაუდასტურდა და ბავშვი იდენტიფიცირდა როგორც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე, მას აუცილებლად ესაჭიროება ინდივიდუალური ასისტენტის მომსახურება. რასაც ზოგჯერ ხვდებით ხოლმე პრაქტიკაში დამეთანხმები. ეს ისევ და ისევ, როგორც აღნიშნე, გამომდინარეობს და მიზანშეწონილობა ისევ განისაზღვრება იმ სიღრმისეული შეფასების საფუძველზე, რასაც ჩვენ ცოტა ადრე ვისაუბრეთ დღევანდელი ჩართვის ფარგლებში და რა თქმა უნდა ის არ არის ყველა მოსწავლისთვის, რომელსაც აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭირება, ვინაიდან როგორც შენ აღნიშნე მაია, ამისთვის შეიძლება სრულიად საკმარისი იყოს მათი საჭირებების უზრუნველყოფისთვის ის მომსახურება, რასაც სპეციალური მასწავლებელი და საგნის პედაგოგები, ესე რომ ვთქვათ, სთავაზობენ. დიახ. ამავდროულად ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია იმის განსხვავება ერთმანეთისგან და ესე ალბათ პირდაპირ გაჟღერება, ხო, რომ ანუ სპეციალური მასწავლებელი ეს არის საგნის მასწავლებლის მხარდამჭერი, იმიტომ რომ ის ეხმარება მათ მოსწავლისთვის სასწავლო პროცესის დაგეგმვაში და ხშირად ჩართული არის ხოლმე სასწავლო პროცესის განხორციელებაში, არა? ეს იქნება
იქნება კლასში თუ ეს იქნება რესურს ოთახში მიმდინარე ერთ-ერთზე გაკვეთილები თუ მცირე ჯგუფებში გაკვეთილები არა სპეცმასწავლებელი უშუალოდ ჩართულია და ასწავლის ზოგიერთ შემთხვევაში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს და ის განათლებითაც არის მასწავლებელი არა რაც შეეხება ასისტენტს აი აქ ხშირად ხდება ხოლმე არასწორი მოლოდინების ფორმირება ასისტენტის მიმართ და ვიცი რომ შენ ამაზე ბევრი გაქვს ნაფიქრი დიახ, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ვინაიდან როგორც შენ აღნიშნე, სპეციალური მასშტაბებელი ჩართული არის დაგეგმვის პროცესში ძალიან აქტიურად და თვითონაც უზრუნველყოფს აი ამ სწავლების გარკვეულ კომპონენტების წარმართვასაც, ხო? ასისტენტის შემთხვევაში ასისტენტი ასრულებს პირველში მნიშვნელოვანი არის რომ თვითონ ასისტენტებს ჰქონდათ ძალიან კარგად გაცნობიერებული თავიანთი ფუნქცია მოვალეობები რომ შესაბამისხარ დაჭერა გაუწიონ მასწავლებს ასისტენტმა ძალიან კარგად უნდა გააცნობიეროს რომ გადაწყვეტილების მიღება სწავლების მიზნებთან დაკავშირებით ვთქვათ კონკრეტულ რაღაც მიმართულებებთან დაკავშირებით ეს არ წარმოადგენს მათ პრეროგატივას მათი კომპეტენცია არის რომ აი უკვე გუნდის მიერ შემუშავებული ესე რომ ვთქვათ მიზნების განხორციელების პროცესში ბავშვის მხარდაჭერა. რთულად გამომივიდა ამის. არა, მე მგონი ძალიან ნათელია, მაგრამ კიდე უფრო პირდაპირ უთხრათ, მშობლებს ასისტენტი არ არის მასწავლებელი. არ არის მასწავლებელი, დიახ, აი მაგენკენ მინდა და რაღაც გამიჭირდა ცოტა ესე პირდაპირ ამის, მაგრამ ის არ არის მასწავლებელი, ნამდვილად ის არის მხარდამჭერი, რომელიც ბავშვს მოსწავლეს, ეხმარება გარკვეული მოქმედებების, კონკრეტული თქვათ სასწავლო აქტივობების, ან თუნდაც ზრუნვასთან დაკავშირებული, მოდი თქვათ პირდაპირ საჭიროებების, ესე რომ თქვათ შესრულებასა და განხორციელებაში, ხო? მისი მხარდაჭერის ხარისხიც და ესე რომ თქვათ ტიპიც განსხვავებული არის და ძალიან უნდა იყოს მორგებული ბავშვის საჭიროებებს, მაგრამ ის არ განსაზღვრავს, არ იმუშავებს და თვითონ არ იღებს გადაწყვეტილებას, რა სახის მხარდაჭერა რასახის მიზანი, რომელ კომპონენტთან მიმართებაში უნდა იქნას გამოყენებული მისი რესურსი. ეს არის ძალიან, მე მგონი, მნიშვნელოვანი და იმედი მაქვს, რომ შავბლებამდე სწორი ინფორმაცია ასე რომ თქვა მის შესახებ. ანუ რა და როგორ ვასწავლოთ, ამას განსაზღვრავს საგნის მასწავლებელი, სპეცმასწავლებელთან ერთად, არა? შემდეგ ეს ინსტრუქციები საჭიროების შემთხვევაში გადაეცემა მოსწავლის ინდივიდუალურ ასისტენტს და ის უბრალოდ არის შემსრულებელი ამ ინსტრუქციების, ხო? და ხშირად ესე თქვა კონკრეტული მაგალითები რომ მოვიყვანოთ, თუ კი არის ხოლმე მოსწავლის ინდივიდუალური ასისტენტი გაკვეთილზე, მასწავლებელია, ვინც აძლევს მოსწავლეს შესასრულებელ დავალებას, არა? ამ დავალებას არ ფიქრობს ასისტენტი, ამას აძლევს მას სპეცმასწავლებელი ან საგნის მასწავლებელი, მაგრამ ამ შემთხვევაში ასისტენტის როლი შეიძლება იყოს გაიმეოროს რამდენჯერმე მასწავლებლის მიერ მიცემული ინსტრუქცია, თუ კი ერთხელ ნათქვამი არ იქნება საკმარისი, არა? წარმართოს მოსწავლის ყურადღება დავალებისკენ, თუ კი მოსწავლის ხშირად ეფანტება ყურადღება და გადააქვს სხვა საკითხებისკენ. ფიზიკური, ასე ვთქვათ, დაცულობა და უსაფრთხოება შეუქმნას მოსწავლეს, თუ კი მოტორული სირთულეების გამო, ვთქვათ, ეს გარკვეულ გამოწვევას წარმოადგენს ბავშვისთვის, არა? ამავდროულად, გაკვეთილის დასრულების შემდეგ დაეხმაროს მას აი შენ მრავალჯერ ახსენე ყოველდღიური თვითმოვლის აქტივობების განხორციელებაში, არა? იქნება ეს ტუალეტის მოხმარება თუ ეს კაფეტერიაში შესვლა და თავის ვთქვათ თავის მომსახურება და ასე შემდეგ. გადაადგილებაში დახმარება. გადაადგილებაში. კი ბატონო, სწორი პოზის მიღება, არა, სწორი პოზის შენარჩუნება და ასე შემდეგ. ანუ სინამდვილეში ის აქტივობები, რომელიც ნაკლებად გულისხმობს თვითონ სასწავლო მიზნების განსაზღვრას და სასწავლო ინსტრუქციების განსაზღვრას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თუნდაც უბრალოდ მაგალითისთვის, ილუსტრაციისთვის გამოვიყენებ შენს მაგალითს, რომელიც რას აღწერდა, რომ მასწავლებლის მიერ მიცემულ ინსტრუქციას რამოდენიმეჯერ უმეორებს, თუმცა ამ ინსტრუქციასაც რომ ეს ბავშვისთვის მიცემული
ინსტრუქცია როგორ უნდა გაუმეორეს, შეცვალოს თუ არა ფორმულირება, ხო? ამაზეც მასწავლებისგან უნდა მიიღოს მითითება. აღარ გამოვიდეს ინსტრუქცია ბარტონო. და მუდმივად ასისტენტი არის, ასე ვთქვათ, კონტაქტში რასაკვირველია სკოლის გუნდთან, ანუ მასწავლებელთან და სპეცმასწავლებელთან. ის ნაკლებად არის ინიციატორი არა სასწავლო პროცესებისა, მაგრამ მოდი აქვე ვუთხრათ მშობლებს, რომ ასისტენტს ასევე ძალიან მჭიდრო კონტაქტი უნდა ჰქონდეს თვითონ მშობლებთან და აქ რამდენიმე საკითხს მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ გვაქვს მონდლოდინი სკოლების მხრიდან, რომ ისინი მშობლებს ჩართავენ პირველ რიგში ასისტენტის შერჩევის პროცესში, არა? აუცილებელია მშობელი იყოს მონაწილე ამ დროს, იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალური მისი შვილისთვის განსაზღვრული ასისტენტი და მეტიც ჩვენ შემთხვევაში ასისტენტის მომზადებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თვითონ მშობელი რომ არა ბავშვთან და მოსწავლეთან ერთად თვითონ მშობელი თამაშობს, არა? იმიტომ რომ მშობელი და ბავშვი თავად თუ ხსნიან ხშირად ასისტენტს თუ როგორი მხარდაჭერა სჭირდება. არა? მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ, რომ სკოლაც აცნობიერებდეს იმას, რომ ასისტენტის შერჩევის პროცესში მშობლის მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ მშობელმა იცის თუ რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდება მის შვილს და სწორედ მშობელი იქნება ერთ-ერთი კარგი მსაჯული, რომ გადაამოწმოს, ფლობს თუ არა ასისტენტი იმ უნარჩვევებს, რაც მის მშობელს რაც მის შვილს სჭირდება. მაშინ, როდესაც მაგალითად ჩვენ სპეცმასწავლებლებთან მიმართებაში ესეთ მოთხოვნას არ ვაყენებთ, ხო? აქ აბსოლუტურად სკოლის ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, გადასაწყვეტია, იმიტომ რომ სპეცმასწავლებელი არის სკოლის, ასე ვთქვათ, კადრი, ის სკოლაში არსებულ მრავალ ბავშვს უწევს მხარდაჭერას, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ის ინდივიდუალურადაც ზოგიერთ მოსწავლეს ძალიან ინტენსიურად ასწავლიდეს და ამეც ადინებდეს. დიახ, ნამდვილად. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაუსვათ ამ ამბავს. ნინო, საკმაოდ გაგვიგრძელდა საუბარი, ფაქტორად 45 წუთია უკვე, რაც ეთერში ვარ. ჩვენ შეგვიძლია ამაზე, მე მგონი, დაუსრულებლად ვისაუბროთ, მაგრამ მოდი რო არ დავღალოთ. ხო არ გაქვს პირველ რიგში რამე სათქმელი? ხო არ დაამატებდი რამეს თუ არ და შეგვიძლია უკვე დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი? ვფიქრობ, რაც ჰქონდა დაგეგმილი დღევანდელი ჩართვის და რაც იყო მიზანი ჩვენი ჩართვის, რომ მშობლებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია იმ უპირატესობის და ესე რომ ვთქვათ, სარგებლის შესახებ, რაც იდენტიფიცირებას მოყვება ჩვეულებრივ, მე მგონი გარკვეულწილად ჩვენ ეს დავფარეთ ეს საკითხები და ასუხეთ. ვფიქრობ, თუ რაიმე კომენტარი ან კითხვა არის, ამას შეგვიძლია გავცეთ ეხლა ამ ნაწილში პასუხი, თუ არა და შევაჯამოთ და დავემშვიდობოთ და ჩვენს ხალხს. რასაკვირველია, მეც მაქვს განცდა, რომ ჩვენი გეგმა რაც იყო მეტნაკლებად შევძელით ამ გეგმას გავყოლოდით. რასაკვირველია, ჩვენ დაველოდებით, მოდი დავპირდეთ მშობლებს მათგან შემოსულ შეკითხვებს სამომავლოდ და დავდოთ პირობა, რომ გვექნება კიდევ არაერთი ჩართვა ინკლუზიური განათლების საკითხებზე გამომდინარე ინტერესიდან, რომელიც იქნება მშობლების მხრიდან, არა? უბრალოდ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს არის ის მწვავე საკითხები, რომლებსაც მშობლებს აინტერესებს, რატომ ვანიჭებთ ბავშვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსს, რა მოყვება სტატუსის მინიჭებას და რა სერვისებს ღებულობს ბავშვი ამის შემდეგ და სწორედ რა განსხვავება სპეცმასწავლებლისა და მოსწავლის ინდივიდუალური ასისტენტის მომსახურებას შორის. მე მგონი შევაჯამეთ კიდეც. ნამდვილად. და მე მგონი ბოლოს რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, ლეკუნას უნდა გადავხადოთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ლეკუნა. თარგმანისთვის და ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს ასევე ძალიან დიდი მადლობა თვალის მიდევნებისთვის. ნამდვილად, მეც ვუერთდები. და დიდი მადლობა ჩვენი მოსმენისთვის, ყურებისთვის და თუ კი კითხვები იქნება ამასთან დაკავშირებით, მოუწოდოთ ჩვენს მაყურებლებს რომ მოგწერონ და უპასუხებთ
ჩვენი კომპეტენციიდან გამომდინარე. აბედროებით. ნახვამდის.